მოდის ამბით მეგობრებო. დამთავრებულია არსებულები ობიექტზე გუშინ ჩავრთებ. კომბინირებული სისტემა გვაქვს უგახსოვს. ხედავთ ხო? გასული ვართ უკვე. ჩვენ მუშა რეჟიმზე არა, ამიტომ რომ როგორც ვიცით, ინერციული არის ხო ყოველი ატაკის გაწყობა, მაგრამ ხედავთ ხო, უკვე სილუეტები არის აშკარად უკვე კაფეოთ არის გამოხატული. ფარში არის პრინციპში ისეთი სისხე უკვე რომ შესაბამისად უკვე შეიძლება ამოთქვა, ვთქვა თვა არის ტაშკენტი. ეს არის ეგეწოდებული საძინებელი, საძინებელი ეგეწოდებული არის საძინებელი. აი თერმოსტატი გვიყენია კუდრო ყოველს მონაკვეთში უნდა იყოს განსაკუთრებული ხო? ანუ მოშორებული ყოველთვის ფანჯრიდან და მზერვარ უნდა უდგებოდეს, რაც სითბო აქტიური არ უნდა იყოს, სიმაღლე მეტად 50 ყოველთვის ის სექტორისგან ყოველთვის მსუბუქი უნდა იყოს კონტროლირებადი, ამიტომ აი არსებულ სივრცესაც უყურებთ ხო? არის ტემპერატურის მართვის რეჟიმში, ანუ ეს სივრცე 18, 19, 20, როგორც გვინდა ჩვენ, იმიტომ რომ საძინებელია, თორე აქ ქონის ტენიანობა. ვაკვირდებით ხო, აქაც იგივენაერად სველი წერტილი ხო, აი თერმოსტატი, ჩვენი მაგისტრალები, მაგისტრალების შემთხვევაში შეხედავთ ხო, აი ნახე, ნახეთ, ხო? ვაკვირდებით ხო, აი. ო დავსვათ ეგეწოდებულებს, შეხედავთ. ხო? კაფეოთ გამოიხატა და მაგისტრალების თითონი ატაკის კონტურების ჯერ მოშარაჟიმზე არ ვარდ გასული, მაგრამ უკვე სითბო გვაქვს. აი დაგენებული კონტროლირებადი, უკვე სივრცე ეს არის აუცილებელი, თერმოსტატით მართვა ერთი სივრცე და მეორე სივრცე. ორი ზონა გვაქვს, ხო? შეწყვილი სულცეთის ხორც გვინდა ჩვენ განსაკუთრებული ტემპერატურა, ამიტომ იქ იმის კონტროლება, კონტროლების აუცილებლობა პრინციპში აღარ აქვს. ჩავაქრო ჩუს, ეკონომია უნდა იყოს ყოველთვის აუცილებელი. ამ ვარტკარეთ ეს არის შემოსული, ანუ ორი სივრცე არის გაყოფილი, ხო? ორი სივრცის გაყოფის შემთხვევაში მართვასაც უყურებთ, ხო? არის სექტორული 4 სექტორი, ანუ სამენოიდური ინტერნები, თავაკები, კამერები უბრალოდ ამოწეულია, რაც ნიშნავს იმას, რომ არის მუშა რეჟიმზე გაკონტროლება ყოველთვის შეგვიძლია, ხო? 50 გრადუსი უნდა შეუშვათ, ხო? აი მუშა რეჟიმზე ჯერ იმიტომაც არა გასული და ვაკვირდებით, ხო? გუშინ ჩავრთეთ გვიან, ამიტომ ჯერ გადის უკვე 30 გრადუსამდე, 50-30. სტანდარტული საერთოდ შეიძლება მიღებული იდეალური იქნება 10 გრადუსი. გასულ შემთხვევაში მუშა რეჟიმზე გასულ შემთხვევაში ამ ნიშნებსაც აუცილებლად მივიღებთ. ესე გასულს ხო იქ მინუსიდან ამოღებული გვაქვს. აი აქ არის რეზერვუარი და ის უკვე ცენტრალურ კანალიზაციაში მიეწოდება. აჰა, რაც იგივე მაგათ. ბატონი დავითი უკვე სითფოში უკავს ხო დავით? აჰა. სილუეტის აი სახაგე შემოსმების. ახაც ვაკვირდებით ხო? უშინელი ჩათვლის შემდეგ უკვე ასახული არის გამოშთა ის დანაკარგები კედლთან ყოველს უნდა იყოს მიახლოებული ეგეწოდებული კონტური რო იყოს დანაკარგების მოხსნა ახაც ვაკვირდებით ხო და აი ტემპერატურული მართვა თერმოსტატი მოშორებული ფანჯრისგან მოშორებული მეტად 50 სიმაღლეზე ახაც ვაკვირდებით ხო სულწერტილებზე საკმარისია აი ბირჟე მეკითხებია ახლა შემოდივართ ну мини ташкенти гуак ხო პრინციპში ის კი არა მანუალურ შემთხვევაში უნდა გავაღოთ ფანჯარა საკმელი ხო ну ამიტომ ამ შემთხვევაში გაკონტროლება ყოველთვის უნდა ჩვენ კომფორტული ტემპერატურა იმიტომ რომ არის საშხაპის ზონა ამიტომ აქ გადამეტებული არასოდეს არ გვექნება აქსიომა ეს ის თუ არა პრინციპში ამის გაკონტროლების საშუალებას არ არის პრობლემა ეგრეთ წოდებული იზი ბოქსი ხო იზი ბოქსი ограничение обратного потока უკუსი შეზღუდვი ტემპერატურული მართვით ალბათ ზემოთ ახლა ვიხილავთ კიდე საქვა ბეს. აი აქაც ნახეთ ხო, აქ უკვე პირველი კონტური არის, ხო დავით, ეს პირველი კონტური არის, ხო, ეს ორი პირველი ორი კონტური არის. აქ ნახეთ უკვე ეგეწოდებული ზებრა უკვე აღარაა, ხო, უკვე ანარექსიკეთებს. რაც ნიშნავს იმას, რომ გადის მუშა რეჟიმზე. არის ტემპერატურული მართვა, ანუ არ იქნება, ხო, მე თვითონ მეკითხები, ჩვენთვის უკვე აქ ცხელა. მაგრამ გაკონტროლება აი ყოველთვის აი თერმოსტატით ვერ გავიცემ თავს ამას ვერანაირად. ავიღოთ ახლა და ვიხილავთ საქვაბეს ზონა. აქაც ეს ზონა აი კომბინირებული სისტემა. კომბინირებული სისტემა უკვე ვიცით ხო, რასაც ქვია? ქვია იმას. ქვია იმას მეგობრებო, რაც არის უკვე კომბინირებული სისტემა, შერწმული რადიატორები პლუს იატაკის გათბობა. აქ არის ორი რადიატორი, დელტა ეგეწოდებული 50-ით და ჩვენიერ ჩვენი ფუნქციონალში რადგანაც სპეციალური მისი საკმარისია და შეჩეული არის ისე. ხო, სიმძლავრე თუ არის
აკვირდებით ხო რადიატორის მუშაობა ანარექსიკეთებს როგორი უნდა იყოს ხო ჩვენია ხო დაკაშკაშებულია ეს ნიშნავს იმას რომ გასული არის მუშა რეჟიმზე მეორე აქ ჰორიზონტალური გვაქვს ხო ეს აქ იატაკის გათბობა როგორ რადიანას სიმაღლეს აკვირდებით ხო მე მოხრილი მიწევს აქციარული რათოსვის კაი არა დავით ანა ფიგრიწოდებული საშუალო სულცეთილში ახლა აკვირდებით ხო შენი დაჰაერება გაჭირდება განას პირველ სართულიდან და ჰაერები უმეტეს შემთხვევაში პენტრიში არის შეიძლება ცოტა იყოს კი ახაში შეგვიძლია გამოვადინოთ ბატონო დავით ეს არის ქვემოთა ზონა ორი რადიატორი პლუს ერთი ცალის უშნდა ხო გაჭირდებული საშუალო ერთი ზონა გვაქვს იქითა ორი ზონა გვაქვს ანუ სამი ზონა არის საკვების უკვე ზემოთ ალბათ და ვიხინოთ უკვე იქ პირველად მეორადი წრე გვაქვს ასე ვთქვათ უკვე დეტალიზაციას კონკრეტულად ეხი ვაქვს. ვახსოვს ხო, აი ეს პირველადი მეორადი წრე. პირველადი მეორადი წრე ამასობაში ხო, მეგეწოდებული ბებერი ქვაბით 28 კილოვატიანი ასეთ მიმართულებებს გვაქვს. ერთს გონია რომ ყოველთვის ვითხოთ რაღაცა განსაკუთრებულ და განსხვავებულებს, აგერ ბატონო ძველი ქვაბი ხო, რომელსაც საერთოდ პრესში უკვე მოდულაცია ქონდა 0, გუშინ საათ ნახევარი დაგჭირდა იმის გასწორების პრესში გავიდეს მოდულაციას, მოდულაცია ნიშნავს რომ ფარმაკოლოგიური მუშაობას ვაკვირდებით ხო, მუშა რეჟიმზე და არ ითიშებოდეს. პირველადი მეორადი წრე. ჩვენი საყვარელი მეც შემეკითხებით რომ დიგიტალურად გაყოფა აუცილებელია რადგანაც გვაქვს სისტემაში სამი ნასოსი. ხო, ეს არის ბოილერი პრიორიტეტული პირველ წრეში, მეორე რადიატორები და მესამე ყველაზე ცივი ზონა არის მოხმარებაში იატაკის გათბობა. სიშურები არ ჭირდება არც ბოილერზე, არც რადიატორებზე თერმოსტატიკული მართვა არ ხდება, რეციკულაცია ხო? ჩვენი არის ხო? 7 ვატიანი. ხელი რომ მივადოთ პრესში ვერ ზღუნავთ, მუშაობს თუ არ მუშაობს, ამიტომ მეორე ზახის მე რაღაცა ტემპერატურის დაშიკების დაყენება არის რაღაცა აბსურდი, იმიტომ რომ 7 ვატი მეგონა რომ 7 ვატი სალაში სასაცილოა, მაგრამ რაღაცა კიდე ტაიმერები დაუყენოთ. საფართოებელი ეს არის უკვე უშუალოდ ბოილერის ხელწეს მოხმარების. ხო, კიდევ ერთჯერ ხო, შერჩეული ყოველთვის უნდა იყოს ხარჯები პირველად მეორადი წრე. ამით არის განსაკუთრებული და განსხვავებული, იმიტომ რომ პირველადი წრე ყოველთვის ხარჯი შერჩეული ნასოსი უნდა აღემატებოდეს სათითაოს უყოლას, ჯამში არა, სათითაოდ. სათითაოდ უნდა იყოს წარმადობი თამაზე მეტი. ამ ნასოსზე მეტიც და ამ ნასოსზე მეტიც წარმადობა ეს არის ნიშნავს მისთვის არ შეიძლება ქონდეს 4 მეტრიანი ეს იყოს 6 მეტრიანი მაგრამ ამ პატარა წრეში ხო ეს აგრეთწოდებული უკვე საქვაბე ქვაბის პირველადი წრის ნასოსი ასრებს აქ ახერხებს ახორციელებს იმ მოცულობის წყლის რაოდენობის გატარებას აქ რა თქმა უნდა პრინციპში პირველი წრე აქაც პრინციპში არ საჭიროებს ის წარმადობა რადგან ეს არის ბოილერი პირველი კონტური მეორე უკვე შერჩეული რადიატორების რა თქმა უნდა მოცულობით ხარჯით და სიმდამული სიზმარით რადიატორები შესაბამისად იატაკის გათბობას ხო ვაკვირდებით ხო სადაა იატაკის გათბობის კონტური შემრევი პონზი ხო საქვაბი ზონიდან იქამდე არის რაღაც 45 ნუ 30 მეტრა სუფთა ხო მაგისტრალები მიედინება მაგრამ შეიძლება ხდება უკვე აქედან ზონალურად ავტომატს არა აღჭდება არსებული ნასოსის და შემრევი პონზების გადატანა იქ ეს უნდა ამას ვაკვირდებოდეს საქვაბეში ესე ჩვენი შეერევა ხო თერმოსტატიკული მართვა აი თერმოკოლბით 50 გრადუსს ვაკვირდებით ხო პრესში როცა უკვე მიდის სისტემურად 50 გრადუსი დატიალების მუშა რეჟიმზე გასულ შემთხვევაში 40 ვიღებთ და იკეთება აბალანსირებთ ერთჯერ ხო ამას ვერ ამიღარ შეიძლება რადგანაც არის შეგეწოდებული ხო შეიძლება კი ანუ 6 კუთხეზე და მე უკვე ვაფარებთ და ფიქსირებული არის ის შეერევა უკვე და შეერეული ტემპერატურას უკვე არის ფიქსირებული იატაკის ბათობის მიწოდებაზე თერმოსტატიკული მართვა უბრალოდ თერმოსტატით მართვა ცხელისწყლის მომზადება პრიორიტეტული არის ყოველთვის ცხელისწყლის მომზადება ამიტომ ცხელისწყლის მომზადების შემთხვევაში ის ჩაირთვება და არსებული ორივე ნასოსი ითიშება რადგანაც პირველ წრეში არ მოქონდეს ხარჯი უცებუცებულ უნდა გაასწროს ბოილერში არსებული დაძგულ ტემპერატურაზე გაითიშოს და გადავიდეს უკვე კონტურებზე ზაფხულის რეჟიმზე პირიქით პრესში ის მუშაობს ეს ორი საერთოდ გაჩერებულია მაგრამ რეჟიმზე მუშაობის შემთხვევაში პრიორიტეტული ყოველთვის არის ცხელისწყლის მომზადება მეორე სართული რადიატორების გათბობა და კომბინირებული პირველ სართულის ნასოსები ითიშება რა გამუშა კიდე მეგობრებო ამე გამუშა არაფერი არ გამუშა მეგონა ხო გაზის მიწოდება ექვსი თვე ველოდებოდით აი ესეთი სახით პრესში დარჩა ის რაც იყო რას ველოდებოდით ჩვენს არ ვიცით შეესება ორი მინტებით ხო არის ყოველთვის სტრახო გაგეწოდებული და კიპკი შლაგით ხო დრეკადი შლაგით ყოველთვის უნდა ჩავხსნათ ეს პრესში და შეესების შემთხვევაში იმის ალბათობა რომ ერთიგან როს გაიხსნას მეორეთი მაინც დაცული გვართ ფილტრი ხო აი რა გამოჩა ყოველს ხო აი არა ეს ზღაპრები ყოველთვის თვალისწინა იმას ჰორიზონტალურად უნდა ედგას და არა ვერტიკალზე და არა აქ ხო აი ყოველს ყოველს ბოლო ამასობაში მოხმარებაში პრინციპში უნდა იყოს ფილტრი ვაკვირდებით ხო წრეებზე პირველი წრე
პირველად რეშ ბოილერის კონტური, პირველი რადიატორების მეორე გათბობის კონტური, მესამე იატაკის გათბობის და ბოლო არის ფილტრი, ანუ ქვაბში უნდა შედიოდეს უკვე სუნთა წყალი. ეს არის წესი, ეს არის კანონი. ეს არის ნორმები. შეშეული მოცულობით 200 ლიტრიანი ბოილერი შესაბამისად არის 28 კილოვატიანისთვის შესაბამისობაში. გვაქვს ესე იგი 1 2 3 4 სველი ზრდება, ხო? კი, 4 სველი ზრდება. 2 4 ქვემოთ, უბრალოდ 5. 5 თავისი კუხნის ზემოთ. თუ არ დაიძინება ვიღაცას გუშინ, მეგონი ეყოფათ, ხო დავით? თუ დაიძინებათ, დაუყენებთ ეგრეთ წოდებულ კუკუშკა ბუდილნიქს. აი ესეთი სახით, ხო, ბებერე. არაფერი, სქვირელია თუ, ვინა, რა ვიცი, რომელს ამაზე ენა წდება ხოლმე. ასე დასახელებების საკითხვა, არ მიწყინოთ წარმოებლებმა სქვირელი თუ სქვირელია, რა ვიცი, აი ეს ბელკა ახატია, ეგრეთ წოდებული ციყვი. ხო? მეგონი, ვაიმან წამსგავს, წამსგავსის, ხო დავით? იქ კურდღელი აქ ციყვი. ასეთი არის მიმართულება, ხო? ასეთი არის სისტემა, რასაც ნიშანს გაშვებული არის მუშარეჟიმზე და ხოლმე პრინციპში უკვე ასე უკვე საბოლოოდ დაბალანსირდება. კეთილი და პატი